თქვენ შეეხეთ ჩემ პირად თავმოყარეობას. თქვენ მე შემეხეთ ლევან სანიკიძეს, დაბადებულს 1999 წლის 26 დეკემბერს ქალაქ თბილისში. კაცს, რომელსაც უნდა ამ քաղաքში ცხოვრება და დღეს ვიღაცამ გაბედეთ, რომ ესა რა ქვია, ეჭვქვეშ დაგეყენებინათ ჩემი კაცობა და სიმამაცე, რომელი ჟურნალისტური ეთიკის ხარტიით არის ეს გათვალისწინებული? აი ის თანამშრომლები, რომლებიც დღეს ეს დაგვადექით რა, საპროკურორო დასკვნით. ანაფორები როდის შეიძინეთ და ჯვრები სად გაქვთ ჩამოკიდებული, მაინტერესებს, აქ მღვდლები ვით რომ მოგვადექით მე და ამ კაცს და კიდე სხვებს რო დაურეკეთ. თქვენ ჩემთვის რა მორალური სტანდარტის ადამიანები ხართ, რომ მე ვიღაცა მობრძანდეთ და ეს ისა რა ქვია, კაჩაობა დამიწყოთ ლამის. მე ჩემ მეგობრები არ მიმიტოვებ, არც მივატოვებ. ვინმეს თუ გონია რომ მე აქ ბედნიერი ცხოვრებით ვცხოვრობ, ძალიან შემცდარ ხართ, ჩემო ძვირფასო თავისუფალი მედიის წარმომადგენლებო იმ ტელევიზიიდან, რომლებიც ეხა ალაიქებთ იმ პოსტს, რომ მაგარი პოსტი დაიდო. კომენტარების სექცია რო გაქვთ, ჩემო ძვირფასებო, TV პირველში ჩაკეტილი. ვისაც გინება ეკუთვნის იმ ხალხმა, რომ გინება არ მიიღოს იმათთვის. დღეს რატო გახსენით ეგ? მკვდარ ბაბუა ჩემზე რატო აგინებინეთ? აი ვინმე მითხარით. დამბლოკავთ ტელევიზიაში და end და.